Мама Георгис Хиладзе Морик скандалур განცხადებებს აკეთებს. Პარიზის ემიგრაციული ეკლესიის მოძღვარი ფორმულასთან საუბრისას ქაშუეთის ტაძრის მოქმედ მღვდელს პედოფილიაში ადანაშაულებს. Როგორც იგი ამბობს, მან ეს ინფორმაცია რამდენიმე თვის წინ გაიგო. Мама Георгис სასულიერო პირების მონაწილეობით სხვა სერიოზულ ბრალდებაზეც საუბრობს. Მღვდელი აცხადებს, რომ მოქმედი მღვდელმსახურების გარკვეული რაოდენობა ნარკოვაჭრობითაა დაკავებული. Მაღალი იერარქიის სასულიერო პირები კი მათ ხელს აფარებენ. Მღვდელმა თვითონ ტაძარში, ეკლესიაში, როცა პატარა გოგო მასთან მივიდა და ესეთ თქვათ, ისეთი მოქმედება ჩაუტარა, მოსაყოლათა სამარცხვინოა. Მე მგზადა ვარ, თუნდაც თავი შევაკლა ამ საკითხს, რომ ასეთი ეს პედოფილი, ასე ვთქვათ, მღვდელი, რომელიც დღესაც კი აი ტაძარს ვასახელებ, ქაშუეთის ტაძარში, რომელიც მოღვაწეობს, ასე რომ ვთქვათ, ხო? მე არ დავასახელებ, იმიტომ რომ დავასახელო, მაშინ აი მომთხოვენ პირდაპირ ეს დაამტკიცებოდა, რომ დავამტკიცო, უნდა დავითანხმო ეს ადამიანი, რომელიც აბარა, აბარაშვება, აბარ არ მოღვაწეობდეს, კიდე აღარ გავიღებდი ხმას. სხვა კიდე არის კიდევ ისეთი დანაშაულები, მაგალითად სასულიერო პირი, რომლებიც მაგალითად ნარკოტიკებით ვაჭრობენ და ასე შემდეგ და თვითონ მოხარებლები რო არიან, ამაზე აღარ არის კიდე ლაპარაკი და რა თქმა უნდა, არა ყველა და არა ყველა ზერ მოქმედი, რა თქმა უნდა. მე ვიცი, ასე ვთქვათ, სარწმუნო წყაროებიდან, რომ ესე იგი, რამოდენიმე ათეულზე დაახლოებით 80 სასულიერო პირზე პირდაპირ, ასე ვთქვათ, აი კრიმინალური დოსიე დაიდო საპატრიარქოში, რომ აი მიხედეთ ამ ხალხს. მაგრამ აბა რომელი მათგანი გაგიგია თქვენ, რომ გაგკვეთა პატრიარქმა? თვითონ ერთმანეთს აფარებენ ხელს სამწუხარო ცინოჩი ერთმანეთის წოდებს და დაბალ სამღვდელოებაშიც ყველაზე არ ვამბობ, რა თქმა უნდა, ერთმანეთს აფარებენ ასეთ ძიმე წოდებში ხელს სამწუხაროდ და ერთს კიდე ატყუებენ, რომ აი მოინანია და აპატიაო. აპატია რას ნიშნავს, კაცო? ესე იგი, არ შეიძლება პატრიარქს უფლება არ აქვს ესეთი რამე აპატიოს? ახლა თუ შენ უღმერთო ხელისუფლების შეკვეთებში ასრულებდ ეკლესიაში, შემოიყვან მამათმავლებს და პედოფილებს და ასე შემდეგ, მაშინ რაღა პატრიარქობა ეს? ბოდიში, რა, მაშინ ყველა იქნება პატრიარქი. პატრიარქობა ფიტული კი არ არის.